ძვირფასო ტელემაყურებელო. დღეს სატელევიზიო სტუდია თრიალეთი წარმოგიდგენთ ყოფილ მასპინძელს სტუმრის როლში ბატონ ვახტანგ ჭანკოტაძეს. ვახტანგ ჭანკოტაძე არაერთი პოეტური გადაცემის ავტორი გახლავთ. მან თითქმის მთელი ჩვენი შიდა ქართლის ყველა პოეტი წარმოუდგინა მაყურებელს და დღეს ის ჩვენთან არის როგორც თავად შემოქმედი და პოეტი და გაგაცნობთ თავის ლექსებს. ვახტანგ ჭანკოტაძე დაიბადა თელავში, იქვე დაამთავრა ვაჟთა მეორე საშუალო სკოლა. სხვათა შორის ვახტანგ მეგორში დავამთავრე ვაჟთა მეორე სკოლა. შემდეგ დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, გახლავთ ტექნიკურ მეცნიერებათა კანდიდატი. ჰყავს მეუღლე, ორი შვილიშვილი. ბატონმა ვახტანგმა დიდი ხანი არ არის ალბათ რაც დაიწყო ლექსების წერა, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ბევრ სტაჟიან წინწკლებში ვამბობ, მე ლექსებს გავუსვა. ჩემი სიტყვები რომ არ არის ლიტონი, ამაში დარწმუნდებით 10-15 წუთის განმავლობაში. მე ვთხოვ ბატონ ვახტანგს დაუკითხოს ჩვენს ტელემაყურებელს ლექსები. მადლობთ ბატონჯება. მოგესალმებით ბატონო ტელემაყურებლებო. მართლა ჯემალიმ კარგად თქვა, ეხლა უკვე სხვა როლში გამოდიოხ ქორწინაში და ცოტას ნერვიულობ. აკვნიდან დღემდე სულს ეფერება, გულზე უებარ მალამოდ მესმის, ამღერებული ლამაც ფერებად, მძივად ასხმული ქართული ლექსი. აკვნიდან დღემდე კავკასიონის თიდან მონაბერ სიოთივ სუნთქავ, ხატი მფარველობს ჯვრის და სიონის, მიატკაცებს და მიკაშებს სულთქმას. აკვნიდან დღემდე მაღელებს მატკბობს იავნანა და ხასან ბეგურა და ისეთ და თუ დღეს თმებში ფარულად მათოს შეუდრეკელი ვარ ძველებურად. აკვნიდან დღემდე ოცნება დამაქვს, სიმძიმეს ვერ გზნობ, ხედავს უფალი, მე სანატრელი, ერთადერთი მაქვს, სამშობლო, იყოს თავისუფალი. გაუყოლავ გზით. იყოს გაკაშკაშებული, თუნდაც სხივით მზის, ბავშვობიდან არამჯერა გაყოლული გზის. მებრძოლად ვარ გაჩენილი, სულისა თუ ზნით, და ვერ ვივლი ვერასოდეს გაყოლული გზით. უხილავს და მოშორებულს ძლავს მივაწყენ ხმას და ყოველთვის გვეც აული სხვის გაყოლულ გზას. სანამ ღმერთი საღმერთეში ზის უთვალავ ხნით, ვივლი გაუყოლავ გზით. საღმერთეში კარგია. ხმაური. ზვავის მოწყვეტას შევსწრები ვარ მიუვალ მთებში, ხმას შემაძრზენი მომწვდენიან ძლავრი ხეთქების, მომისმენია გმინოა წყლისა ჩახერგილ ხევში, გზის გასაყვანად ატეხილი ხმა აფეთქების. სულის სიღრმემდე ჩამწვდომია ჩანჩქერის ხმები, აისბერგების შეჯახების შიშიც მქონია, სხვა ჟღერადობით აღიქმება ткაცუნი ძვლების, ფარდის ახტის წინ ინსტრუმენტთა კაკაფონია. შეგაზანზარებს უეცარი ჭექა ქუხილი, წვდეაჩი კენტად გასროლილი ტყუის გოდება, მიწის ზვრის გრუხულს თან დაჰყვება მძიმე წუხილი, ომის ხმაური ასამტვერებს ასრს და გონებას. ზოგს ეემება, ზოგს აღელვებს ლურჯი ზღვაური, უმძიმესია მოსასმენად ხიჟინა მტრების, მაგრამ ყველაზე საზარელი არის ხმაური, ჩასასვენებლის სახურავზე დაყრილი ქვების.
ფარაონები დაეძებენ დღესაც მისაგნებს, პირამიდები რომ აღმართეს ტოლი ანდების, თემურლენგს, აბას, ნაპოლეონს და სხვა მისთანებს გადაუჭირთავთ გაცრეცილი ფოლიანტები. ჩარლის, პეტრედიც, მაკედონელს და ლუდოვიკოს თუღა ვიხილავთ სურათებად კედლებს შეფენილთ. ჭეშმარიტება უფრო მეტი რა უნდა იყოს, დრონი მეფობენ, ძმაო ჩემო, არა მეფენი. წყალი მიყვარს ტოლჩიდან, მომუშავეს ზვარში, ცივი აგვისტოში და თბილი იანვარში, მომწონს ძაღლი, რომელსაც დღისით მზისით ძინავს, წამს ზამთარი, როდესაც უხვად თოვს და ყინავს, ხიბლავს დილის ძახილი ჯიშიანი მამლით, მარადული ჯახირი დედრისა და მამრის, ჯერა მძლავრი რქა ვაზის, კურთხევის და ლოცვის, მომწიფებულ ქალვაჟის, სულ პირველი კოცნის. ეხლა კი ცოტა გამიჭირდება წვრილად ნაწერია ძალიან. წვრილად ნაბეჭდია. ნაბეჭდი წვრილად კი. ფიროსმანეს ხსოვნას. ვეძებ ნიკალას უკვდავ ნახატებს, უთვალავ ფერს რომ სიცოცხლეს აძლევს, და მხოლოდ დედნის ოვნა მახარებს, არაფრად ვაგდებ ასლების ასლებს. მივდევ ნიკალას უშლელ ნაკვალევს, გული ფერების ტალღებში ფეთქავს, და მხოლოდ ერთი ნატრა მაწვალებს. აჰა, მივაგენ ოდესმე მეთქვას. მივყვები სანამ ძალა გამიტანს, მის ორთაჭალის ტურფების ქებას, ჩუმ მეეზოვეს ნაზ მარგარიტას, თბილის სტრიხების საოცარ წყებას. სერვაზე ვხედავ შედევრთა ასხმას, რაც სამუდამოდ ვემახსოვრება, ასეთ ამ სიმაღლეზე დიდებით ასვლას, უნდა ნიკალას ბედით ცხოვრება. ჩანჩქერი მაგონებს გაშლილ ნაწნავს ქალწულის, ჩანჩქერი მხტომი მაღალი მთიდან, შფოთი მოწამე შორი წარსულის და ქალწული სუფთა და წმინდა. თითქოს აერთებს მიწას და ზეცას, მაღალი მკერდით შიშოლ ხელებით, ჩახავსებულ კლდეს აფარებს ზეწარს, მოსჩებს ბადეში სისარტყელებით. შენი ბრალია ომარ ხაიამ. ღვინის, ქალების, სიმღერის, ვარდის, ეშხი დვარ მთვრალი, ოჰ რა ხანია, ისი ბრალია, კამათი არღის, შენი ბრალია ომარ ხაიამ. თუ ბოჰემურმა შემეპყროვნებამ, ზერა მომტასაჭია მაიამ, ვის დაბრალდება, თუ კი მაქვს შვება, შენ დაბრალდება ომარ ხაიამ. სიცოცხლის თასი ბოლომდე შევსვი, და მე მეგზურა ხანზე ხანიამ, მე შენი კალმის ჩურჩული მესმის, შენი ხმა მესმის ომარ ხაიამ. ვაზი ქართული. ვისა რუქია შოლტილი ალვისხის ტანი, მინდვრის უსუნო ყვავილითაც ბევრი დამტკბარა, მაგრამ ვერც ერთი ვერ მოიტანს როგორც მიმტანი, ვერც ფინძმარავოს, ვერც წინანდალს და ვერც ხვანჭკარას. თვითკვიპაროსი მოზიდული ის არის ცისკენ, შთამბეჭდავია გოსნებისთვის ფარული ფასით, მე კი ყოველთვის ვიამაყებ მივილთვი მისკენ, დაგრეხილი და დაკოჟრილი ქართული ვაზით. უპატრონო საფლავი. ყვალი აღარ ჩანს ნაყარი მიწის, ველურ ბალახთა აწუხებს ფესვი, არავის ახსოვს, არავინ იცის, როდისან როგორ აუგეს წესი, იქნებ კაცურად განულო სავალი, ახლა ამძიმებს ეკალა ბარდი, ალბათ აღარ ჰყავს შთამომავალი, ადრე უთუოდ ეყარა ვარდი. სალაღობო. ვეწფი ღვინოს, ქეიფს, ქალებს, იუმორს და კაფიას, ახლობლებში სამეგობროს, სახელებში ნათიას,
მიყვარს დოლი საზანდარი ზურნა თარი დაირა ვერ ვირწმუნე ვერ შევძელი ყოფა მე სხვანაირად დიდი მარათონი სიცოცხლე დიდი მარათონია მრავალ ნიშნით და მრავალ ფირნიშით ყველას თავისი სტარტი ჰქონია და ყველას აქვს თავის ფინიში ორღობებით ბილიკებით დაღმართით შთულ სავალ გზაზე ბევრს უმართლებს ბევრს არ უმართლებს ზოგი ოლიმპზე ამაღლდება შმაგი აღმასვლით ზოგს კი გვირაბის ბოლოს შუქიც არ გაუნათებს ჯორდანო არ დაუჯერეს ჯორდანო ბრუნოს კოცონზე დაწვეს თამამი ფიქრი დედამიწა კი ძალუმად ბრუნავს და სამყაროში რაშივით მიქრის არ მოусმინეს ჯორდანო ბრუნოს არ დააცადეს ბოლო თქმა სიტყვის დედამიწა კი კვლავ სწრაფად ბრუნავს ინკვიზიციის მიანგრევს ქვითკირს არ აპატიეს ჯორდანო ბრუნოს დიადი აზრი ძირშივე თხარეს დედამიწა კი ბურთივით ბრუნავს ეკეკლუცება ზესა და მთვარეს ნაკადულიდან ნაკადულამდე დნება სითეთრე გაზაფხულზე მივალ მთებში ქორფაწვეთები შორდებიან თოვლის საფარებს მუსიკალურად აუწყობ თუ აწყობილ ხმებში მილიონობით ნაკადული იღებს სათავეს თავქუდ მოგლეჯით ასკდებიან ხევს თუ ხეობას ბავშვი ჩასვლამდე ერთმანეთში იხლართებიან ნაკადულები აქ კარგავენ თავის მეობას დინარეები ზარზეიმით იბადებიან ამბოქრებით ტორტმანით თუ ზლაზნა დინებით ენით ლოკავენ მოწყურებულ გამშრალ კალაპოტს უწყიან კარგად დაწმუნდებით დანამდვილებით რომაც მათაგან ბუნების წეს ვერ მიღალატოს და ოკეანე კერძმხურვალეს სულ რომ სწურია გულში იხუტებს დიდ პატარას ყველა მდინარეს აქ ვერ გაიგებ მის საიდან სადაურია ვინწვეთია თუ ნაკადული ან ვინ არის ეფეცხებიან მხურვალემზეც ცხვირთა გამაში წვეთ ნაკადული მდინარე და ერთად სამთავე ორთქლის წვეთებად სად ელტვიან თამაშით რათა მომავალ ნაკადულებს მისცენ სათავე გალიაში მომწყდეული ჩიტისთვის აზრსა კარგავს ყოველგვარი ნუგეში ურჩევნია აწვიმდეს და ათოვდეს ნაწვალებ და ნაჯახირებ ბუდეში ღმერთო მაღალო მე სიცოცხლეს არ ვემდურები თუმცა ომებმა გამიმწარეს ლაღი ბავშვობა იყო შიმშილი ეკლიანი საფეხურები თვალებზე ჯერაც ვერ მოასწრო ცრემლმა გაშრობა ვერ გადავიტან რომ ვიღაცამ ხარბი მიწოდოს და ამიტომაც ნუ იფიქრებ წლები მაჩუკო მამულისათვის მომკალ მზად ვარ არ შემიცოდო ისეთი მომკალ რომ მუხლებზე არ დამაჩოქო გუშინ დღეს ხვალ რატომ იყო მომხიბლავი გუშინდელი დღე ალბათ მიტომ რომ ეზოში დაორგე ერთი ხე ითი მომწონს რაც ვუმადლი მე დღევანდელ დღეს ალბათ მას რომ დავასწარი გავუძება მზეს ეს სამშობლო საამაყო ბარითა და მთით დალოცვილი ყოფილიყოს ხვალინდელი დღით დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ მე მინდა ძირფას ტელემაყურებელს შევახსენო რომ თავის ლექსებს კითხულობდა პოეტი ვახტანგ ჭანკოტაძე მომავალ შეხვედრამდე